ჩემთვის გაუგებარია, რატო ხდება სკოლაფული ძალიან წარმოგული, რომ დღეს სასწავლო პროცესში ჩაიშალა. სრულიად უსაფუძლოა ყველა ის ბრალდება თუ პრეტენზია, რომელსაც მისმენ და მინდა გითხრათ, რომ მათ მიერ ამ შემთხვევაში არ მომისმინეს, ამიტომ ჩემთვის გაუგებარია და შეასაქმე. ვისურვებდი, ჩემთვის კარგი იქნებოდა, რომ ჩემთვისაც მოესმინათ. ერთპიროვნული გადაწყვეტილება ამ მოცემულ სიტუაციაში, არ ვიცი კოლექტივის მხრიდან რატომ ხდება ეს, რაღაცა ნამდვილად ძალიან გაუგებარია ჩემთვის. გუშინ მომიწვია მასწავლებლები თათბირი. მე მქონდა სურვილი, რომ მასწავლებლები შენ არ მოიწვიეს, შენ მოგიწვიეს. მაგრამ სამწუხაროდ მასწავლებლებმა მარტო თავისი ბრალდებები წამოიყენეს და დატოვეს სამასწავლო, ჩემი კომენტარები არ მოისმინეს. ნუ დანარჩეს უკვე დრო გუჩვენებს. შეიძლება არ გადანაშაულებთ, ხო უნდა გაგვცე რო გარბიხარ. ჩვენ მოვედით სკოლაში. აქ ვიღაცამ უნდა გვიპასუხოს. მოდი მაშინ შემოდი და გაგვეცი მშობლებს პასუხი. რამდენი რაღაცა გვაწუხებს? კაცო, აქ ჩვენი ესეთი სახით არ ხდება. ძალიან ვისურვებდი, რომ როდის გაგიწიოთ. ესეთი სახით არ იქნება. არ გეთქუბები, ან რატო გამიგაზროთ? იქნება ესე მაცალოთ ახლა. აქ იოლი არის აპარატი, ამ თუკას არის, აქ იოლი ლაპარაკი, როცა ყველა მასწავლებელი და მშობელი შიგნითა წამოდი და იქ გაგვეცი პასუხი. შემოდი, აქ იოლი არის, ვერავინ ვერაფერს ვერ გიპასუხებს, იმიტომ რომ გეხარდა შენ აზრს აყალიბე. წამოდი, გაგვეცი რამდენიმე შეკითხვაზე. გეჭუბები. მე არ შეუძლია, უბრალოდ არ შეუძლია. გუშინ უბრალოდ არ თვითონვე დამტავეს და არ მოიძებნას არაფერზე პასუხის გაცემა. ან ჩვენ გარემოში ძალიან მხოლოდ თქვენი კაი ძაღლიდან აღიყვეთ და რატო მოხდა ეგ? არ წახვიდი. არა, რა? აი ახლა მიგიოდა ეს თავის უფროსებთან დაწეს განცხადებას და ბრალოდ დამშვიდება. თავის საათებზე დაჭდება და იმუშავებს. დირექტორად უნდა მაშინი არავინ არ იჭდება. ვინც უნდა დილას მოიყვანე და კარგადაც დაარწმუნო თავი. არა. რატო? და აფიქრე დეიდა. რაც დირექტორა დაინიშნა, მას მე ეს დარბაზი არის ასე ჩაკეტილი და ყოველთვის გადაიდო ასე. დარბაზში ვატარებ ცეკვა, სადაც არანაირი პირობა არ არის, სპაზმიაკია, სიცივია და კარი. მაგრამ რატო უნდა გაცივდნენ, როცა ეს სკოლა არის ბავშვები? ბოსპო ყველაფერი სახში წაიღო ეს კომპიუტერი და ბავშვებს ეუბნება, რომ აი მასწავლებლები ყავთ ისეთი, რომ ყველაფერს საშუალება მოგისმოთ. როგორც კი ეს სიტუაცია გავიგეთ, გამოვეშურეთ აქეთ დიდი სიამოვნები და დიდი აუცილებლობით მოვისმენ თითოეული მათგანის, ას მაინტერესებს და ხდება და შემდეგ ვიღებთ რეალურ კანონიერ გადაწყვეტილებას. არც ერთი არ შევარდა დაკვეთილზე, ძალიან ხო შეუწყვეტეთ დროებით უბრალო მომალეობა. დრო არ აქვს, მაშინ დაიბარ ოშაკაც ის აქვს თავს მოხარიდა. ჩემო ძირფას დიაგოგებო ძალიან არის საკმარისია ბატონო გაინა ჩამოსვლაზე ბატონო გაინა რომ ვიყავი გახსოვთ უთხარი დირექტორს რომ მოაწესრიგე კი თავის კაბინეტში მოაწესრიგეთ რაღაც რკინები იყო ჩამოშვები რკინები კი არა გაასუფთავოს როგორც უნდა მუშები მოიყვანოს გადაყარა ძალიან კარგად ხდება რომ ვერ უძღება საქმეს მაგრამ დიახას თვითონ უნდა იყოს დირექტორი და ძალიან გვაინტერესებს რატო და როდემდე და რა ვალდებულებაა ეს რომ იყოს დირექტორი თუ კი წლების განმავლობაში ის ვერ დაარეგულირა რომ თურმე ისეთი უღირსი მასწავლებლები ყავს სასტიკ საყვედურამდე მივიდნენ და ორი წლის განმავლობაში ვერ უზრუნველყო ის ადმინისტრაციული სასჯელი გაფრთხილების სახით თანამშრომლობის სახით რომ ესეთი რამ არ მისულიყო შეურაცხყოფა მე პირადად დეგენერატო მიძახა ვარ სერტიფიცირებული მასწავლებელი სწავლის დაწყების 17 ოქტომბერს გამომაცხადა რომ ვარ სერტიფიცირებული და მიბაძე და გუშინ წინ მიძახა დეგენერატი ჩვენი სკოლის შეურაცხყოფილად კი არა დამაგებელთან ერთად დეგენერატი ხარო მე მეუბნება და შეფასება დაგითხარ აი ჩვენ რომ მომთხოვოთ ზოგადად სკოლა ძალიან საცოდავ მდგომარეობაში მატერიალური ბაზა ძალიან სუსტია არ აქვს რეალურად სასწავლო პროცესის ნორმალურად ჩატარების საშუალება განსაკუთრებით ზამთარში ამ პრობლემებს მე ადრეც ვიცნობდი მაგრამ ეხლა
დირექტორის გადადგომის შესახებ მოთხოვნა, რა სითხოვდნენ, რა პირობები ქონდათ, ნამდვილად არ ვიცოდი. მოვისმინე ამჯერად ეს პრობლემები, ნამდვილად მივიღებთ რეალურ გადაწყვეტილებას.